სამართლიანი არჩევნები USAID-ის სამართლის უზენაესობის პროგრამის ფარგლებში ახორციელებს იურდული დახმარების პროგრამას და ჩვენ უფასო იურდულ დახმარებას უწევთ მოქალაქეებს, რომელიც სხვადასხვა საფუძვლით გათავისუფლდნენ სამსახურიდან და ჩვენი ძირითადი მიზანი არის პოლიტიკური ნიშნით დისკრიმინაციის საქმეებზე მოახდინოთ საზოგადოების ინფორმირება და ასევე პოლიტიკური ნიშნით დისკრიმინაციული საფუძვლით გათავისუფლებულ პირებს გაუწიოთ სამართლებრივი დახმარება და ჩვენ საზოგადოებას გავაცანით ინფორმაცია მიმდინარე საქმეების შესახებ. ამ ეტაპზე სამართლიან არჩევნებს აქვს 62 საქმე სასამართლოში წარდგენილი, რომელიც ეხება უკანონოდ გათავისუფლებულ პირთა კონკრეტულ შემთხვევებს. ამ საქმებიდან გამომდინარე იკვეთებოდა არსებითად ისეთი ტიპის დარღვევები, როდესაც სხვადასხვა პოლიტიკური პარტიის მხარდამჭერები გათავისუფლეს სამსახურიდან. ეს იყო როგორც ყოფილი პრემიერ-მინისტრის გიორგი გახარიას მხარდამჭერების გათავისუფლება 2021 წლის არჩევნების შემდეგ, ასევე საჯარო სკოლის დირექტორების საქმეები, როდესაც მათ არ გაუგრძელდა შრომითი ხელშეკრულება დისკრიმინაციული საფუძვლით და განსაკუთრებით აღსანიშნავია კულტურის სამინისტროში მიმდინარე ფართომასშტაბიანი გათავისუფლების ფაქტები, როდესაც თია წულუკიანის დანიშნვის შემდეგ სხვადასხვა საქმეუწყებო დაწესებულებებიდან მოხდა პირთა გათავისუფლება დისკრიმინაციული საფუძვლით და ამ შემთხვევაში სამართლიანი არჩევნები აქტიურად არის ჩართული პროცესში. ეს იყო რეორგანიზაციის საფუძველზე გათავისუფლება, თუმცა რეორგანიზაცია იყო ხელოვნური საფუძველი. ჩვენ ასევე გვაქვს სხვადასხვა მოტივით გათავისუფლება და გამოყენებულია სხვადასხვა მექანიზმები. ეს შეიძლება იყოს დისციპლინური წარმოება, რეორგანიზაცია, იყოს ხელშეკრულების ვადის გასვლა, როგორც გათავისუფლების საფუძველით და რეალურად ეს არის დისკრიმინაციული მოტივით.